რაღაცა არის კარგი დედის და კარგი მამის გაზრდილი, წესიერი კაცი. იმას არც ავტომობილი გაუკვირდება, არც ვილა და არც ბურთი და არც მოედანი. ხო რა, არ გაუკვირდება, იმიტომ რომ ის არის წესიერ ოჯახში გაზრდილი, როგორც სხვა ფეხბურთელები. უცებ, ვინ გაიტანა ეს ბურთი? ამან, ამან, ამან და რა მაქვს ახლა საჩუქარი? და უცებ აი წამებში რა, წამებში მოვიფიქრე, რომ ჩემთვის პირადად, აი გულწრფელად გეუბნებით, ჩემთვის გელა ბარკალაიასთვის ყველაზე მაგარი საჩუქარი არის ნარდი. მე ვთქვი ბიჭო, ეს ნარდი როგორ გინდა რო აჩუქო, ამდენი წელი ვაკეთებდით, მაგრამ იმდენად მაგარი ბიჭები არიან ესეთი, გამოვიტანე ეს ნარდი და უცებ ეს გავითამაშეთ რა. ახლა ჩუქება რასაც ქვია, ხო? უყურე, ახლა ჩუქება რა არის? ჩუქება სპეციალურად იცის ყველაფერი და არ მივეცით, იმიტომ რომ ახლა იქნება გამოფენა. ყველას უნდა ამ ბიჭების ნახვა, ხო? მარტო კვარაცხელია კი არა, აი სხვებიც არიან ხო ბიჭები? ჩვენ ყველას მოვიწვევთ, ვინც მაშინ საქართველოში იქნება, იმას ვისაც ვაჩუქებთ, რა თქმა უნდა, ოფიციალურად გადავცემთ და იმის გარდა კიდე სხვადასხვა ჭადრაკებია და ბევრი რაღაცეებია. ეს არის როგორც იცი, ხელით გაკეთებული სუვენირი, სულით და გულით ნაჩუქარი. რა არის ავტომობილი მითხარი? შეიძლება ახლა ავტომობილი თუ არ მოსული სიტყვაზე ვთქვა და 1 მილიონი დოლარი ღირს. მაგალითად, შეიძლება გახვიდე აგერ და ვიღაცა ერთი ტაქსი დაგეტაკოს და იმაზე გექნეს სამკურნალებელი, ხო? და ეს ნარდი კიდე იქნება და იქნება და ეს არის იმ დონეზე გაკეთებული ხელით, რომ ეს მართლა საქართველოში დღეს არის საუკეთესო საჩუქარი. კი ბატონო. კი ბატონო, მე მაშინ მოკრძალებული ვიქნები. მე რომ მოვიგებ ოლიმპიადას, საუკეთესო საჩუქარი არ მინდა, მანქანა მაჩუქეთ. არა, ჩვენ აი ცუდი საჩუქარი მაჩუქეთ მანქანა. აი დამარტყას ტაქსისტმა მაგის დედაც ვატი. მე მივხედავ დანარჩენს. თქვენ ერთი კვირით ადრე გეცოდინებათ. კი ბატონო. კი, ერთი კვირით ადრე გეცოდინებათ და თქვენ გუნდთან ერთად მობრძანდით და ვნახოთ ავარჩიოთ. ავარჩიოთ. თქვენ მანქანა გირჩევნიათ, მაინც რა გინდა ნარდი. მირჩევნია, მერკანტილული ვარ მე. ნარდი აგერ რო შემოვდიოდი, აგერ ღირს 20 ლარი და კი ითამაშებთ აქ. ხო. კი ბატონო. კი ბატონო. მანქანა, ო თქვენ ელექტრო გინდათ თუ ბენზინი? თქვენ რასაც ამირჩევთ. კი ბატონო. პრობლემა არა მაქვს. დიზელი იტყვით, დიზელით ვივლი. შალვა ჩაინიშნე. ჰიბრიდს იტყვით, ჰიბრიდით ვივლი. კორეული? კორეული. კორეულს თქვენ არ გაკადრებთ. აბა მით უმეტეს. ო და მოგრა. თქვენ გინდათ გერმანული ავტომობილი. გერმანული. შევთანხმდებით. დიდი.